სიკვდილობის პრევენციის მიზნით კრიტიკულად მნიშვნელოვანია მშობიარობის შემდგომი სისხლდენის მართვა იყოს ბუნტური და სტრუქტურიზებული. ვინმე შემეკამათება ამაში? არ ნუ იკამათებთ. მეორე მიზანი PPH-ის დიაგნოსტირება და ადეკვატური მკურნალობა, რაც შეიძლება ადრეულ სტადიაზე. და თქვენ უკვე წინა სლაიდზე ნახეთ, რომ შეიძლება 1000-იც არ იყოს დანაკარგი, მაგრამ უნდა დაიწყო უკვე სამწუხაროდ. და მშობიარობის შემდგომი სისხლდენის მართვის მიზნით რეკომენდირებულია სამიანო სისხლდენა გადაულებელი მართვის გეგმისა და ჩეკლისტების გამოყენება. რომელიმე დაწესებულებაში თუა საქართველოში? არა. უნდა იყოს. ერთადერთი ჩვენ გვაქვს სისხლდენის ბიქსი და ეს ჩეკლისტებში რა შედის? მე გაჩვენებთ, ვისაც გინდა მე რა შედის. მაგალითისათვის, რას აკეთებს ჯუმბერუნგიაძე, რას აკეთებს ნეჯეთ მიქელაძე, რას აკეთებს მარინა პაპუნიძე და ვირას ფუნქციები აქვს. ანუ თურქული სიტყვა სეირს ეიჯევა, რომ შემოიარდა ყველა სეირს უყურებენ, არ უნდა იყოს. ყველა პაპატიად განაძლევს უნდა ერთი ადგილი იმისათვის, რომ რაღაცა რეზულტატს მიაღწიოს. თუ ეს არ არის აღწერილი ჩეკლისტი, ძალიან რთულია ასე ვქონა. მეორე სტრატეგია. PPH-ის მართვის საკვანძო ეტაპები გახოთ სისხლდენის დროული ამოცნობა, წითლად გამოყვანა. სანამ სისხლდენა გახდება სიცოცხლისათვის საშიში შესაბამისი საშიში. მეორე შესაბამისი რესურსები. თუ არ აგათ ეს რესურსი, დაანებეთ საერთოდ რა. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ანამნეზია დატვირთულ. გაუშვი ეს მშობიარება. დღეს ეს იშვიათად ხდება, იმიტომ რომ იცით მერკანტილური ინტერესებია და ვის უგზავნის მე არ ვიცი. ადეკვატური რეაგირება, მიზეზის დადგენა და ადეკვატური ინტერვენციები. მოდი ვილაპარაკოთ ნეჯეთ მიზეზებზე. რატო წერია აქ სიტყვა მიზეზი? შეიძლება იყოს აბსოლუტურად პირველი, ეს არის ტრაუმატიზმი. რა არის საშიში ტრაუმატიზმისთვის? არა. გარეგანი ვერიფიცირება ვიზუალური არ ხდება. ამიტომ ჩამჭრელი კითხვა. თქვენ ვერ ხედავთ ცის, მაგრამ კლინიკური მონაცემებით ხვდებით და პროგრესი. რას აკეთებთ? რას ვაკეთებთ? ვიღებთ ანალიზს გემოგლობინზე და გემოტოკრიტზე. პირველ რიგში აფასებს პულსს. არ არის ამ შემთხვევაში მეგობრებო. გემოტოკრიტი და გემოგლობინი არის სისულელი. პულსი და ძნელი. მაგი მოგვიანებით აისახება. ანუ თქვენ დროს კარგავთ. ხოლო თქვენთან ხომ მოდის საშუალო გარეშეში სტუდენტებს, რომელიც არ პასუხობს, ორიანს უწევთ. ფუნქცია ერთ-ერთი ოქრო სტანდარტია უკანა თაღის გემატომის განხილვა. თუ ვერ მიიღე და არის სისხლდენის კლინიკური რას აკეთებ? ლაპარასკოპია. აი ეს იგივეა მეანობა. იგივეა ყველა პროფესიაში ეს ერთი და იგივეა. ჩვენ ხონდა ამასიგად უზარმაზარი რეტროპეიტანური სისხლის დანაკარგი. საერთოდ ჩემს ცხოვრებაში ისეთი მქონია, რომ ვერ წარმოიდგენთ. ილოი მუშაობდა ჩვენთან, გახსოვთ, ცინცაძე ქედიდან დამილეკეს ირინას ჰქონდა რუქტურა და 9 წუთზე გავაკეთეთ ოპერაცია. გამოვიდა კატასტროფა მირეკავს, რომ ქედაში ორჯერ ნაკისრალი აკეთე სისხლდენაა. გახსოვს ირა ხო? მახსოვს, მაგრამ ჩემ ვერ მქონდა რუქტურა. ბიჭო, ჩამო ხო
წრის 20 წუთია. კარგად ხო, მევთხარ ჩქარა ჩამოიყვანო ქედაში, აკეტილი იყო ქედა. 11-ის 20 წუთი არა, ხო 10-ის 20 წუთი ერთები 12 წუთი 20 წუთი ჩამოიყვანეს. ჩამოიყვანეს, მე და ილო ჩავედი თქვით და უკვე ფიბრილაციები მქონდა 21 გემოგლობინი. პულსი საერთოდ პედიფერიაზე წნევარი სინჯები და მე რო დავხედე 21 წლის და ჩემი გოგო წროეს დაემართოს. ილოს ფათაშორის არც უნდა მოკტებოდა. შევედეთ მე უთხარი რაც გადარჩა, მაგრამ ისემიური ინსულტი ახლა უკეთესად არის. მერე გემოდიალიზი დაჭირდა, გადავიყანეთ რეფერალუში, იქ ვიღაცა პროფესორი და ხო რა გავაკეთე, როცა ვერაფერი ვერ გავაკეთე, რეტროპერიტონეალურად გახეული იყო. რამდენიმე კუდიანი გადავაბით, გახსოვთ ირინა დავატამპონეთ და საშოდან ის პაციენტი, რომელიც BMC-ში მოკვდა სამწუხაროდ, იქაც ის გავაკეთე, იმიტომ რომ შეუძლებელია ამ შემთხვევაში წყაროს ნახვა. მეგობრებო, აბსოლუტურად არ თქვას არავინ რა. ამიტომ გეუბნებით რეტროპერიტონეალური სისდანაკეთა, რაც არის მეანობაში სამწუხაროდ, არის ძალიან რთული სამართალი. მივედით კლინიკურ შემთხვევაში. ძალიან რთულ, ჩაერთვით ცოტა აქტიურად რა. რა შემთხვევა? შემოვიდა 10 აგვისტოს 11 საათზე და 30 წუთზე. გაეწერა, გადაყვანა უпростоრად 11-ში 18 საათზე და 10 წუთზე. თითქმის რამდენია? 30 საათია, ხო? არა, 12 საათი. როგორ არის 12? მეორე დღე არის. ხო, მაგრამ ღამის პირველი საათია, იმ წუთას დამდგარი. 0:0-ია. 00 წუთზე. შეიძლება კარგი იყოს. 18 საათზე ჩამოვიდა, 18 საათზე გამიეცრა, 24 საათი გავიდა. არა. ღამის პირველი საათია დაწყებული. სიტყვიდან gestation, ანუ დიახ, gestation, ანუ მესამე ორსულობა, მშობიარობა მეორე, ხო? დააკვირდით ანამნეზს, 39 კვირის ნაყოფით თავი წინდებარება, მშობიარობის ლატენტური ფაზა, გესტაციური ჰიპერტენზია, დატვირთული სამიანო ანამნეზი, PPH-ი წინამშობიარობის დროს. კლინიკური დიაგნოზი გამოტანილი აქვს. ორსულობა 39 კვირა, ნაყოფის თავი წინდებარება, მშობიარობის პირველი პერიოდი. რამეში გაქვს პრეტენზია? რაში? ლატენტური თუ ამ შობიარობის მიყურეთ? აგიხსნით ჩემი რა. უყურეთ პირველი პერიოდი იყოფა 3 ქვეპერიოდად. ეს არის 4 საათი ლატენტური ფაზა, აქტიური ფაზა და შენელების ფაზა. ეს არის მშობიარობის პირველი პერიოდი. არტოგრამაში ეს კარგად არის აღნიშნული. ამიტომ აქ შეცდომა არ არის. ვინ მეაქცია და რას მეაქციეთ ყურადღება? დამძიმებული სამიანო ანამნეზი არ არის. კარგი. რას შეიძლება მიუთითებდეს? გესტაციური ჰიპერტენზია შესაძლებელია. აი უყურეთ, ამასინა თქონდა აგერ არიან ჩვენები, მამედოვა იყო ხო გვარად. პირველი გათხოვება ამ საწოდავს ჰქონდა რუსთავიდან იყო ხო? რუსთავი. ბიძაშვილს თუ მამიდაშვილს მამიდაშვილს გააყოლეს 2 ავადმყოფი ბავშვი ყავდა, დედა მშობიარობის შემდეგ ტარი ყავდა, დეიდა ტარი ყავდა და თვითონ ორივე მშობიარობის დროს ჰემორაგიული შოკი. რაზე იფიქრებთ? აი, ცაცა მითხარი რაზე იფიქრებთ? დამძიმებულ სამიანო მაგის თავის თავაცა. პრეეკლამსია ხო არ იყო საერთოდ? არა. აი სამიანო შეიძლება აი გენეტიკური. უყურეთ, მიყურეთ. აი თქვენ სწორად თქვით. დენა შეიძლება იყოს ატონიის გამო და კოაგულოპათიის გამო. ისეთი დაავადება, როგორიც არის ვიბრანტის დაავადება, რომელიც კოაგულოპათი აქტიურდება მშობიარობის შემდეგ. მანამდე დიაგნოსტიკას ვერ გაუკეთებ.
გამიგე? ამიტომ თუ არა გაქვს ამის ბექგრაუნდი ამას არ უნდა მეაქციო ყურადღება. აბა ანამნეზ რაზე ვკრიზებთ? ნეჯეთ понятно всё здесь, да? ანუ დაიმახსოვრეთ. მე მუშაობდი ბატონ ალიკასთან ერთად, ჩემი მეგობარია, ჩემმა მარცი დღეში 2-3-ჯერ მიდეკავს ხოლმე. ალიკა მაკაცარი არის მე სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული გემოსტაზიოლოგი. Кстати говоря, უზარმაზარი წიგნი თუ გინდა გაჩვენებთ პროფესორად, ყველა კიბოს დროს საჭიროა ანტიკოაგულანტის გამოყენება. აბსოლუტურად ყველა. იცოდეთ ეს. და იქ მუშაობ 16 ლიტრა პლაზმა გვაქვს გადასმული ზოგჯერ. 16 ლიტრი წარმოიდგინეთ ერთხელს. ანუ მე რო ყოფილიყავი ეს PPH-ი უკვე ამან მიიღო დაწერა, თუმცა ყველაფერი სწორად უწერია. შემდეგ კლინიკური დიაგნოზი, პირველი პერიოდი დავთავრდა, გადაყვანის დიაგნოზი, გადაიყვანა რაღაც დროის განმავლობაში. მეორე დროული მშობიარობა, ჩარევა მშობიარობის მედიკამენტოზური გაუთქივარება, ეპიდურალური ანალგეზია, ეპიზიოტომია, გართულება მშობიარობის შემდგომი სისხლისდენა, საშვილოსნოს ჰიპოტონია, წვავე პოსტჰემორაგიული ანემია, ოპერაციული ჩარევა, ეპიზიოგრაფია. რითი უყურაა მაშინ მშობიარობის შემდგომ სისხლისდენა? აბსოლუტურად არა. აუშვარის სიტუაციაში. ახლა განვიხილოთ შემდეგი. 10-ში ბოლოში 11 საათზე და 20 წუთზე სამშობიარო მოთავსებისას უჩივის არარეგულარული ტკივის მუცლის ქვედარაში. პაციენტი ობიექტურად პულსი ამდენი, წნევა ამდენი, ნაყოფის გულისემა ნორმა, ვაგინალურად საშვილოსნოს ყელი რბილი, კონსისტენციის მკვეთრად დამოკლებული ბილი კონსისტენციის მკვეთრად დამოკლებული არხი ატარებს ორთიც, სანაყოფო ბუშტის მთელი, წინდებარე ნაყოფის თავი მიბჯენილი მენჯის შესაძლებლად. მოთავსდა სტაციონარში. 15 საათზე დაიწყო რეგულარული სამშობიარო მოქმედება, 10 წუთში 2 შეტევა, ისე ცოტა არის მეგობრებო. აკადემიურად არის 3-3.5 შეტევა 10 წუთში. 20-40 წუთის ხანძრობით ნაყოფის გულისემა და სიხშირე 126, პულსი 80, წნევა 130-80 მმ ვესფერსკის სვეტისა, ტემპერატურა ნორმა, ვაგინალური გასული, საშვილოსნოს ყელის გადასწორებულ გახსნილია 5 სანტიმეტრზე, სანაყოფო ბუშტი მთელი, წინამდებარე ნაყოფის თავი მიბჯენილი მენჯის შესასვლელთან გამოტანილი იქნა კლინიკური დიაგნოზი, გადასცა მშობიარობის მართვა კონსერვატიულად. 18 საათზე, ანუ 3 საათში დაყვარა სანაყოფო წყლები. აქაც მეგონი ცუდი არაფერი არ არის. სადისკუსიო შეკითხვები. რამდენად უყოფილად მოხდა PPH-ის რისკების შეფასება და PPH-ების პრევენცია. ამაზე ვილაპარაკეთ, ხო? ვილაპარაკეთ, რომ აბსოლუტურად არ არის გადვა. ის ექიმი, რომელიც ფიქრობს, მინიმუმ და დაფიქრდეს. აპატიეთ, რატო ქონდა PPH-ი პირველი მშობიარობის დროს? თუ არ უნდა დაფიქრდეს. მე სულ ვამბობ, ჩაპაევი რო ჩაპაევია, 2 კლასის განათლებით იძახო და думать нужно. ანუ უნდა იფიქრო. თუ არ იფიქრებ, აი ასე დაგემართებ. ანუ აბსოლუტურად არ არის გათვალისწინებული ის, რომ ამ ქალს ჰქონდა პირველი მშობიარობის შემდეგ მასიური სისტემა. როგორ მოამზადეთ ჩვენ ეს მამედოვა? სათვიყავით, ხო? დაახლოებით ლიტრ-ნახევარი მარტო პლაზმა ჰქონდა და საერთოდ ნორმალურად ჩავატარეთ, მაგრამ მზად ვიყავით. შემდეგი, რამდენად განხორციელდა მშობიარობის დაგეგმა PPH-ის განვითარების შემთხვევაში?
ვინ ეთანხმება განხორციელდა თუ არა? აბსოლუტურად არა. არც კათედრის შარდის ბურთში, არც უტეოტონიკების შეყვანა აბსოლუტურად არა. ნუ მაგარია რა. შემდეგი კითხვა. ანტენატორულად მიზანშეწონილია ანემიის აბა, გადმოვიდი აქეთ. კიდე იყო აქ კითხვები. კარგი, არა უშავს. დილ კომპიუტერში გვაქვს გაკეთებული და მშობიარობის შემდგომი სიზდენა, დაგეგმა და პრევენცია. რეკომენდაციებია. ანტენატალურად ყველა ორსულის წინასწარ უნდა ჰქონდეს დადგენილი პლაცენტის ლოკალიზაცია ულტრაფინით. აუცილებლად. მეორე, პლაცენტის მიმდებარეობის ან საეჭვო პლაცენტის ჩაზდა მნიშვნელობას დის კატასტროფულ სიზდენის განვითარებისთვის და სიკვდილობის რისკში. ანტენატალურად მიზანშეწონილია ანემიის დროული დიაგნოსტირება და მკურნალობა, რაც მნიშვნელოვნად შეამცირებს მშობიარობის შემდგომ სიზდენასთან დაკავშირებულ ანემიას და ბოლოს ანტენატალურად სისხლის საშუალო და მაღალი რისკ ფაქტორების მქონე პაციენტთა გამოვლენა, კონსულტირება და მშობიარობის აღდგენის დაგეგმა პერინატალური მუვლის მეორე მესამე დონის კლინიკებში. მოდის შევაჩეროთ ბოლო ორ პუნქტზე. გახსოვთ აფრიკის ქვეყნებში რატო არის მაღალი სიკვდილობა? მოუმზადებლები არიან მეგობრებო. ამიტომ ქალთა კონსულტაციის როლი არის ძალიან დიდი. ის უნდა მომზადდეს. მე აღარ ვამბობ ამ პუნქტზე. იცით რომ ყველა პაციენტის ჩაზდა ჩვენ კისერზე გადავიდა რა. სამწუხაროდ არ იციან ამის ძალიან რთულია მართლა. ყველა შემთხვევა რომელიც ეხება ნაკეისრალ ქალებს, რომელიც ეხება პლაცენტის დაბალმეორ პლაცენტა პრევიას პოტენციურად უნდა განიხილოთ როგორც პლაცენტა აკრეტა. რა უნდა გაკეთდეს? უნდა გაკეთდეს დინამიკაში აი ამის კონტროლი. თუ მიგრაცია ხდება პლაცენტის, მაშინ ნაკლები შანსია რომ იყოს მიხორცების, მაგრამ თუ არის მიხორცება, მაშინ უნდა განსაზღვროთ ხარისხი, არის პლაცენტა აკრეტა, არის მიოკრეტა თუ პერკრეტა. ნუ გოგოებმა იციან თუჩო გვაქვს რეზეცირებული შარდის ბუშტის გაკეთებული გართულებებიც ჰქონდა არ დაგიმალავთ, იმიტომ რომ ისეთი ნაოპერაციები მოდის, ხელები გინდა დაამპრიო იმას, ვინცის გაკეთებული იყო. 100 თუ არა ის. ერთზე ჰქონდა, მაგრამ ბევრი გავაკეთეთ. ხო, ჩვენ ვაკეთებთ MRI-ს ამ ქალებში. ამაზე თუ გინდა მოგვიანებით დაგელაპარაკებთ, ეს დიდი თემაა ძალიან. და არის თავისებურება როგორ გაკეთდეს ეს ოპერაცია. არავითარ შემთხვევაში არ უნდა მიეყარო პლაცენტას, ანუ ისე უნდა გაჭრა საშვილოსნო, რომ პლაცენტას არ უნდა მიეყარო. აგრეთ წოდებული ფრიჩის ოპერაცია, იცით რა არის ფრიჩის საკეის ოპერაცია? ან ფუძეში უნდა გაჭრა, ან დონე რაზრეს ფუძიდან შუამდე, იმისათვის რომ პლაცენტას არ უნდა მიეყარო. ეს ეხება აგრეთვე მუცელზე განაჭერს. თუ ძალიან მაღლა არის პლაცენტა, შეიძლება სიგრძივი განაჭერით გაჭრა. როგორც კი მიეყარების ის პლაცენტას, შეიძლება დაგჭეს იქა ქალი. იმიტომ რომ წნევით ასხამს ძალიან მახატე თქვენის ყველა პუნქტი, რომელიც მე ახლა ჩამოვთვალე, არის არქიმნიშნულოვანი. ეს არის უკაბეთი გამოკვლევა, ეს არის პაციენტის წინდებარეობის ან საეჭვო აუცილებლად უნდა გააგზავნოთ. ანტენატალურად მიზანში ანემიის დროული მკურნალობა და რა თქმა უნდა იყოს მესამე აი ძირითადი შეცდომა იმ კლინიკური შემთხვევისა, იმ ექიმმა არ გაითვალისწინა და გააგზავნა უკვე გემორაგიული შოკი სხვა კლინიკაში. ანუ
ცუდ მდგომარეობაში ჩაიდო თავის და ის კოლექტივიც. ახლა მინდა ორივე სპეციალურად ჩავხდეთ, გადაყვანა როგორ ხდება, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებთ. დაგეგმა და პრევენცია და რა რეკომენდაციებია, როდესაც ჩვენ პრევენციას ჩატარება გვინდა. მშობიარის კლინიკაში შემოსვლისთანავე უნდა შეფასდეს მშობიარობის შემდგომი სისხლდენის განვითარების რის ფაქტორები და მოხდეს იმ ხალხთა იდენტიფიცირება, როცა მაღალია PPH-ის განვითარების საფათო. ამას იოლად მივხვდებით, თუ არის ანამნეზი, თუ არის დიდი ნაყოფი, მრავალნაყოფიანი ორსულობა და ასე შემდეგ, ბევრია. მეორე რეკომენდირებულია მაღალი რისკის ორსულის მშობიარობის კონსულტირება რისკის შესაბამისი სპეციალისტის მიერ, მათ შორის ანესთეზიოლოგის მიერ. ჩვენ კლინიკაში დანერგილი გვაქვს ასეთი არც ერთი მაღალი რისკის და არც ერთი საკეისრო არ მიდის, სანამ ბატონი ზურაბი ან ბატონი ანდრე არ ნახავს. იმიტომ რომ რისკულობ არა მარტო ჩვენ, როგორც მეამნები, არამედ რისკულობს როგორც ანესთეზიოლოგიური სირთულე ანესთეზიოლოგს. ანუ ერთმანეთის დაფასება გვაქვს. გამიგებთ თუ არა? რა თქმა უნდა, მშობიარობაშიც ეს უნდა აისახოს, უნდა ჩაერთოს, არა მარტო ანესთეზიოლოგიც. თქვენ ამას მერეც ნახავთ, აქ სხვა სპეციალისტებიც არიან. ყველა ჰოსპიტალი, რომელიც მართავს ორსულს, მშობიარებს უნდა იყენებდეს PPH-ის და მასიური ტრანსფუზიის პროტოკოლს, რომელიც სრულყოფილად უნდა იყოს იმპლემენტირებული. სამწუხაროდ პროტოკოლი ჩვენ არ აქვს და საქართველოში ვისაც მე ვკითხე, ფაქტურად არავის არ აქვს. სამწუხაროდ. კიდე რეკომენდაცია იმისათვის, რომ საჭირო რეგულარული გუნდური ტრენინგის და სიმულაციის წვნების ჩატარება, ეს იცით. ბავშვთა საავადმყოფოში გქონდა ჩვენ დიდი ზარი. სამდავკიდეთ ხათუნა ქვევით. მოკი შესაძლებელი. რა დრო იყო ეს? განყოფილებას და კლუბ შორის. ხო. და ეს ზარი რომ დაერეკებოდა, ალარმი იყო, რომ რაღაცა ხდება, რომ ყველა შეკვირვილი ყავდა. ტელეფონი. ხო. გუნდური ტრენინგი სამედიცინო სტაფს. გუნდური ტრენინგი საჭიროა თუ არა, ნეჯეთ? აუცილებლად. კი, მე ვფიქრობ, რომ არხი აუცილებელია. ისეთი უმნიშვნელო დეტალი, როგორიც არის დაუშვათ საოპერაციო ექთანი ან ანესთეზისტკა. უმნიშვნელოვანესია უმნიშვნელოვანეს. ხო, დეტალი ვითომ. როგორ მნიშვნელოვანი არის? აი არის გუნდის ამიტომ დღეს უკვე ჩვენ გავიარეთ აკრედიტაცია ამერიკული AACI. იქ წერია, რომ პრიორიტეტი გართულების დროს ვინ უნდა მოვიდეს. გამიგეთ? ანუ რო გითხარით, რომ მე ზურაბის და ანდრის გარდა არ უშოთი არავის. იმიტომ კი არა, რომ მე ასეთი დესპოტი კი ვარ, დესპოტი ისე, მაგრამ საჭიროა. არ ვარ გავიმეორო, ერთი მეორეჯერ აღარ დავაბიჯო, ნაცეგრაბლი შტობი, ინასტუბის. გასაგებია მე მგონი. როდესაც მე იმის იმედი მექნება, ჩემი თავი ენაცვალოს, კაცო. მაგრამ გუნდში უნდა შემოხვიდე. შემდეგ ეს ტრენინგები ასწავლის ერთად მუშაობას, კომუნიკაციას უფრო ეფექტურად PPH-ის განვითარების შემთხვევაში ეხმარება უკვე მომზადოს PPH-ის სამართავად, PPH-ის შემდეგ ჩაატაროს დებრიფინგები, რათა გამოავნოს ის პრობლემები, რომელიც საჭიროებს გამოსწორებას.
ყოველთვის ვეუბნები ჩვენ კონფერენციაზე, რომ მოდი ერთმანეთს უთხრათ ყველაფერი პირში, იმიტომ რომ კოლეგები ვართ. უთხრათ ერთმანეთს, იმიტომ რომ თუ ჩვენ ენის მოჩლიქას დაუწყებთ ერთმანეთს, არაფერი ამიდან არ გამოვა. რაც შეეხება ჩვენ დამოკიდებულებას და ობივატელის ვიღაცა, რა თქმა უნდა, აქ უნდა ვიყოთ კოლეგიალური. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად არ არსებობს კოლეგიალობა. განსაკუთრებით აჭარაში. აგერ არის ნათია, როცა ჩვენ ვეუბნებით, რომ საკეისრო მაპატიეთ, არა გაქვს ჩვენება და გინდა ხო? კი ბატონო, გაგიკეთებთ, უარს არ ვეუბნებით, თუმცა იურიდიული უფლება ამის გვაქვს. ჩემმა კოლეგამ არ უნდა დაეცეს ისე დაბლა, რომ თავზე გადამაფრთხოს, იმიტომ რომ მისი მილიონი შეცდომები მაქვს გამოსწორებული და არ გააკეთოს, არ არის ეს კოლეგია. ზღოლებიც კი უფრო კოლეგიალური არიან, ვიდრე დღეს მიაგინებობა. არის ლევანსორი თუ არა. ამიტომ ერთმანეთს ეს დებრიფინგები უნდა ჩაატარო. მაგალითისათვის გეტყვით, ზოგჯერ მე უკმაყოფილოა, როდესაც კეთდება ის ოპერაცია, რომელიც არ უნდა გაკეთდეს. თუნდაც ონკოლოგიაში. და თუ კიდევ ვიკამათოთ ამაშიც. როგორც ონკოლოგებს გეუბნები. არ უნდა იყოს, როდესაც არის არაოპერაბელური. არ უნდა გაქცევთ შეიძლება ამასინად ერთ-ერთმა ადამიანმა თხოვა დაკავშირება მასთან გახლია. ილიასთან. ისი ნათესავზე თხოვა, ისიც ექიმია ვინც თხოვა. სწორი ნაწლავის კიბო. გადაუგზავნა გამლანძღა ილია. ვინ არის ეს სულელი? როგორ შეიძლება მაგის ოპერაციის გაკეთება? იურიევიჩ ბიზიას ვიზახის. დათო ჩემი ძმა და მეგობარი. მოგდება იურიევიჩ ზაკრინის ბატონრიოტებში. ამიტომ ერთმანეთს უნდა ამაში ცუდი არაფერი არ არის.ავს ვაზრობ აგერ ჩემი ოჯახის წევრებითაა მარინა, მაგრამ 100 მარინა. ამიტომ რეპლიკებიც უნდა იყოს. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ექიმებიდან, აი ჩვენი მეუღლის დროს კაკო ბერიძე იყო ერთადერთი ექიმი, რომელიც ასე გულში აღიხარდა. ექიმს, რომელსაც ეშინია თავისი შეცდომების აღიარებას, ანუ არ არის ეს დებრიფინგები, არ არის ერთმანეთთან კომუნიკაცია, არის ცუდი ექიმი. ვერაფრით თქვენ ვერ გააკეთებთ გზაუერებას იმისა, რასაც კეთდებთ. შეცდომა მე მომდის ძალიან ბევრი, ყველას მომდის, მაგრამ ერთმანეთს უნდა უთხრათ. შეიძლება დელიკატურად, შეიძლება არ უთხრათ, მაგრამ თუ გარჩევია, უნდა უთხრათ, თუ ერთი გუნდი ხართ, რა თქმა უნდა. მასეთ დროს ბატონო ჯუმბერ პირველი შეგამოკითხა დაგეგმა გულისხმობს იმ რესურსების ხელმისაწვდომობას, რომელიც შესაძლებელია საჭირო გახდეს PPH-ის განვითარების შემთხვევაში. პირველი ეს არის სათანადოდ მომზადებული სტაფი, მედიკამენტები. მეორე სისხლის და სისხლის პროდუქტები, აღჭურვილობა, ადეკვატური ინვენტარული მიდგომა, PPH-ის ნაკრები, გახსოვდეს, რომ მეტეს შემთხვევაში PPH-ი შეიძლება განვითარდეს რის ფაქტორების გარეშეცებით. რომ ნახოთ ჩვენი ამხრივ საკმაოდ მაღალ დონეზე გვაქვს არა მარტო სტანდარტული შემქმნელები, არამედ საკმაოდ ძლიერიც, გვაქვს ბიქსი სპეციალურად აწყობილი სისხლის დენისთვის. ერთადერთი რაც მე არ მომწონს, ეს არის ის, რომ ერთხელ შევედი და ბოდიში ლევან შევედი და ახლა ყურადღებას უკვე ვაქცევთ თუ რა ზომის ჯის იყენებს ანესთეზისტკა და ანესთეზიოლოგი გადასხმის დროს. როგორ ფიქრობთ, როგორი კათეტერია საჭირო? სველი უკეთესი. სუპერ.
ყველაზე კარგია 14. მითხრა მე ორივენა მაქვს დაყენებული 19. კოპიის. 10 ჯერ მეტია გამავლობა. ბიჭო, მამაცხონებ თუ აკეთებ, გააკეთებ. თუ არ აკეთებ, დაანებე თავი რა. ძალიან რთული ამას რო უყურებ და იცი რომ მე შეიძლება შენ გადაგატყდეს, გინდა რომ თავში დაარტყა რა, მაგრამ ნუ რა ვქნა. დასმისათვის უყურეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთობლივი კომისია მოითხოვს რომ მეანგინეკოლოგიურ გაყოფილებას ჰქონდეს მტკიცებულებაზე დაფუძნებული წერილობითი პროცედურები შემუშავებული მულტიდისციპლინარული გუნდის მიერ სიზდენის მქონე ორსული და მშობიარობის შემდგომი ქალების ეტაპობრივი მართვისათვის მტკიცებულებაზე დაფუძნებული ინსტრუმენტების გამოყენება რომელიც მოიცავს სისხლისდენის იდენტიფიცირებისა და მკურნალობის ალგორითმს მტკიცებულებაზე დაფუძნებული სასწრაფო მედიკამენტების ნაკრების გამოყენებას რომელიც დაამხმარებლივ უნდა იყოს ხელმისაწვდომი მეან სამიანო გინეკოლოგიურ გაყოფილებაში რეაგირების ჯგუფის შექმნა რომელიც აღწევს გუნდის საჭირო წევრებს და მათ როლს დიდი სისტემის შემთხვევაში რეაგირების ჯგუფის გააქტიურების პროცედურისა და პროცედურების აღწერა სისხლის ბანკის დაგეგმა მათ შორის სისხლის პროდუქტების სასწრაფო გამოშვება და მასური ტრანსფუზიის დაწყება მითითებები თუ როდის უნდა გაიაროს კონსულტაცია სხვა სპეციალისტთან და განიხილოთ უფრო მაღალ დონეზე გადაყვანა პაციენტთა და მათ ოჯახის წევრებთან კომუნიკაციის სახელმძღვანელო მითითებები მოვლენების დროს და მის შემდეგ კრიტერიუმები თუ როდის არის საჭირო გუნდის ანგარიში დიდი სიზდენის შემთხვევაში გაუგებარი მე მგონი აქ არაფერი არ არის ერთადერთი აი ამას მიაქციეთ ყურადღება აუცილებლად უნდა იყოს კომუნიკაცია პატრონებთან ცოტას კიდე გავაგზავნე მულტიდისციპლინარული გუნდი ავტორი მიიჩნევს რომ უმნიშვნელოვანესია იმის გაგება რომ კლინიკური სასწავლო პროგრამები რომლებიც ხელს უწყობს მშობიარობის შემდგომ სიზდენის ადრეულ ამოცნობას გუნდური მიდგომა შეუძლიათ გაუმჯობესონ შედეგები ყველა შესაბამისი სპეციალისტის ჩართვით ჰიპოვოლემიისა და არაკომპენსირებული შოკის განვითარებამდე შემდეგი მეანგინეკოლოგები რა შემადგენლობა პერინატოლოგიის მედიცინის სპეციალისტები ბებია ქალები ექტრები ანესთეზიოლოგები ჰემატოლოგები სისხლის ბანკის პერსონალი ლაბორატორიის ექიმები ზოგადი და ინტერვენციული რადიოლოგები შეიძლება ჩართული იყვნენ მშობიარობის შემდგომი სისხლისდენის მართვაში ამ სპეციალისტებს ხშირად მოუწოდებენ ერთად იმუშავებენ მაღალი სტრესს და დროს პროტოკოლებითა და დიაგრამებით რომლებიც ითვალისწინებენ გუნდური კომუნიკაციისა და თანამშრომლობის შესაძლებლობას რომ ყველას გვაქვს სტრესი ეს და როდესაც აქეთ მოვდივარ ხოლმე როცა არ მეჩქარებოდეს ჩემ თავს ვიჭერ იმაზე რომ ჩქარო იმიტომ რომ უკვე სისხლში მაქვს რომ მეჩქარება აქვს ტრენინგი და მოდულირება შეერთებულ შტატებში ერთობლივი კომისია რეკომენდაციას უწევს მეანგინეკოლოგიურ პერსონალს გაიარო გუნდური ტრენინგი რათა ასწავლონ პერსონალს ერთად მუშაობა და უფრო ეფექტური კომუნიკაცია მშობიარობის შემდგომი სისხლის დენის დროს ახლა მოდი განვიხილოთ ჰოლანდიაში წარმოებული ესეთი შინაგანი როგორ გითხრათ გამოძიება რა თქმა უნდა ეს არის ობივალენტის ცნობილი მაგრამ ჰოლანდიაშიც კი მშობიარობის შემდგომი სისხლის დენის
შედეგად დედის სიკვდილობის შესახებ ჩატარებულმა კონფიდენციალურმა გამოძიებამ დაასკვნა, რომ დედათა სიკვდილობის პრევენციის ძირითადი ფაქტორებია მიმდინარე სისხლდენის ადრეული ამოსვლა, ჯანდაცვის წამყვანი სპეციალისტის სწრაფი ჩართულობა, სისხლდენის მიზეზის ადრეული იდენტიფიცირება, სისხლის დანაკარგის სიმძიმის და კოაგულოპათიის არსებობის ადრეული შეფასება, სისხლდენის შეშაჩერებლად დროული ჩარევა, მათ შორის დროული კლინიკური ჩარევა, მათ შორის ჰისტერექტომია, როდესაც სხვა მკურნალობა ვერ აჩერებს სისხლდენას. აქ მე მგონი გაუგებარი არაფერი არ არის, ხო? გაქვთ ოფიციალური თუ კიდე გავაგზავნოთ? თუ დავისვენოთ? დევს რომ დავისვენოთ. რამდენი წუთი გეყოფა? 10 წუთი